მოგესალმებით, ეთერშია მოამბე 18 საათზე, გამოშვებაში თქვენ ნახავთ. სამზადისის ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკების 59 რაუნდისთვის როგორი მოლოდინი აქვს ქართულ დელეგაციას. უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის მორიგი კანდიდატის მოსმენა პარლამენტში რა შეკითხვები აქვთ დეპუტატებს. თბილისი 2021 წელს წიგნის მსოფლიო დედაქალაქი იქნება, როგორ აფასებენ იუნესკოს გადაწყვეტილებას ხელისუფლების პირველი პირები. გამოშვებას მკვლელობის გახმაურებული საქმით ვიწყებთ 35 წლის დავით მუმლაძის მკვლელობის საქმეზე დაკავებული ყოფილი და მოქმედი პოლიციელები დუმილის უფლებას იყენებენ მათ აღკვედღონის ზებაზე სასამართლო ხვალ იმსჯელებს. მანამდე კი დაკავებულებს უკვე შეხვდნენ ადვოკატები ბრალდების მხარე, მათ საქმის მასალებიც გადასცა. უფლებადამცველები ამბობენ, რომ მათი დაცვის ქვეშ მყოფები ბრალს არ აღიარებენ. რუსუდან ლოლაძე გვერდება, რუსთავიდან საქმის დეტალებით რუსუდან გისმენთ. დიახ, ვასილ, საქმეში ბრალდებულ პირთა ადვოკატებს საქმის მასალები უკვე გადაეცათ. ადვოკატებს ხვალ 11 საათამდე აქვთ დრო იმისთვის, რომ საქმის მასალებს დეტალურად გაეცნონ და თავიანთი სტრატეგია დაგეგმონ. დღეს 5-ის ნახევარზე იყო ჩანიშნული სასამართლოს ხილმა, რომელსაც აღკვეთღონის ძებაზე უნდა იმსჯელა, თუმცა ის იმისათვის, რომ ადვოკატებს მეტი დრო მისცემოდათ საქმის მასალების გასაცნობად, ხვალ 11 საათისთვის გადაიდო. ბრალს არ აღიარებს არც ერთი დაკავებული. ჩვენ ვესაუბრეთ, პირველი ვისაც ვესაუბრეთ, ეს არის დავით მიროტაძე, სამართალდამცავის ადვოკატი, რომელიც აცხადებს, რომ მის დაცვის ქვეშ მყოფი დუმილის უფლებას იყენებს. რა თქმა უნდა, ჩვენ მის ადვოკატს ვკითხეთ, ნამდვილად აკავშირებს თუ არა ნათესაური კავშირი დავით მიროტაძეს მკვლელობაში ბრალდებულ ზურაბ ჯღარკავასთან, რომელიც ამ დრომდე არის მიმალვაში და საგამოძიებო უწყებამ არ იცის მისი ადგილსამყოფელი და მისმა ადვოკატმა ეს ინფორმაცია ჩვენ დაგვიდასტურა. ასევე ბრალს არ აღიარებს მკვლელობაში ბრალდებული გიორგი ასათიანი. მისი ადვოკატის განმარტებით გიორგი ასათიანი მკვლელობის მომენტში არ იმყოფებოდა შემთხვევის ადგილზე და ჩვენი ინფორმაციით სწორედ ამ მიმართულებით მოძრაობს გამოძიება, რომ ამ მიმართულებით მოიპოვოს თავიანთი მტკიცებულებები. ასევე ბრალს არ აღიარებს 35 წლის მამაკაცის მეგობარი გიორგი გეთაშვილი, რომელსაც თავდაპირველად საგამოძიებო უწყება სრუჩვენების მიცემას ედავებოდა, მოგვიანებით კი მას ბრალი დაუმძიმდა და ის აცხადებს, მისი ადვოკატი აცხადებს, რომ გიორგი გეთაშვილს სამართალდამცავები დაემუქნენ და იძულებული იყო ჩვენება თავდაპირველად არ მიეცა. მასალების გაცნობის შემდგომ უკვე გვეცოდინება რა მტკიცებულებებზე დაყრდნობით აქვთ ბრალი წარდგენილი. აღიარებს თუ არა ბრალს? არა, არ აღიარებს დუმილის უფლებას იყენებს და აქედან გამომდინარე სხვა დამატებით ინფორმაციას ვერაფერს ვერ გეტყვით. პოზიცია არის მის რომ ის თავს დამნაშავედ არ ცნობს და იყენებს დუმილის უფლებას. ანუ ამ ეტაპზე თავს იკავებს კონკრეტულად დეტალებისგან საუბრისას და შესაბამისად სურს რომ პირველში გაეცნოს მასალებს, ჩამოაყალიბოს პოზიციები, ასე ვთქვათ, გაიგოს სრული ვითარება თუ რა შეედავება და გამოძიება და შესაბამისად მე უკვე გააკეთებს კონკრეტულ განცხადებებს. გავრცელდა ინფორმაცია, რომ ერთ-ერთ დამნაშავესთან, რომელსაც ამ დრომდე ეძებს გამოძიება ჯღარკავასთან, მას აქვს ნათესაური. როგორც მე დეტალური ინფორმაცია მათ ნათესაურ კავშირის შესახებ არ მაქვს, როგორც ვიცი მათ გარკვეული ნათესაური კავშირი აკავშირებდათ და არსებობდა, მაგრამ უშუალოდ რა ურთიერთობა ჰქონდათ, ახლო ურთიერთობა ჰქონდათ, რა კავშირები ჰქონდათ, როგორი დამოკიდებულება ჰქონდათ ერთმანეთზე, აღნიშნულის შესახებ ინფორმაციას არ ვფლობ. პოლიციელები აჩერებენ ხერბორკილებს უბრალოდ ჯერ განაიარაღებელ გადარცვის, როგორც ბრალში წერია და შემდეგ ხდება დაკავება. ანუ ეს ნიშნავს პირდაპირ, რომ ყველანაირი საფუძველი არსებობდა, ესე რომ ვთქვათ, პირდაპირი, რომ ჩვენ, ანუ ამ შემთხვევაში ჩემი დასვას ყობს, ქონდა განცდა, რომ ესენი იყვნენ სამართალდამცავი ორგანოებიდან და არ იყვნენ კრიმინალები. მას შიში გაუშინა საფუძვლიანი, რომ მასზე მოხდებოდა, ესე ვთქვათ, ზეგავლენა, შესაძლებელია ლიკვიდაციის სახითაც და ასევე დაემუქრნენ ოჯახის ლიკვიდაციით, როგორც იგი განმარტავს და შესაბამისად მას არ ქონდა სურვილი, რომ ესე ვთქვათ, გაესაჯაროებინა. ბრალის ფორმულირებაში კი საგამოძიებო უწყება უკვე დეტალურად აღწერს თუ რა მოხდა 1 ოქტომბერს. ბრალის ფორმულირებაში ვკითხულობთ, რომ აღნიშნული მკვლელობა დაგეგმა გიორგი ასათიანმა და ზურა ჯაფარიძემ მათ დახმარებისთვის მიმართეს ორ სამართალდამცავს და ერთ ყოფილ სამართალდამცავს და ამ ბრალის ფორმულირებაში უკვე დეტალურად არის აღწერილი თუ როგორ გამოიყვანა მუხიანის ერთ-ერთი დასახლებიდან გიორგი გეთაშვილმა საკუთარი მეგობარი მოტყუებით. შემდეგ კი სამართალდამცავებმა ის
გადასვეს ძალის გამოყენებით უკვე გლდანში, ერთ-ერთ მიკრორაიონში საკუთარ ავტომობილში და მიუყვანეს მკვლელობის დამკვეთებს. თუ რა მიმართულებით იმუშავებს და როგორ გააბათილებს ამ ბრალს დაცვის მხარე, ეს უკვე ხვალ გახდება ცნობილი, ასევე ხვალ გახდება ცნობილი თუ აღკვეთ ღონისძიებად რა სახეს აირჩევს პროკურატურა და რას მოითხოვს რუსთავის საქალაქო სასამართლოდან. აღკვეთი ღონისძიება ხვალ 11 საათზეა ჩანიშნული. მადლობა რუსუდან ლოლაძე გვერდთვებოდა პირდაპირ ეთერში. საერთაშორისო მოლაპარაკების 59 რაუნდი ჟენევაში ხვალ გაიმართება გაეროში საქართველოსა და რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრის შემდეგ ეს ამ ფორმატის პირველი მოლაპარაკებაა. ოფიციალურ თბილისის კონსტრუქციული სამუშაო გარემოს იმედი და საოკუპაციო ხაზთან არსებული პრობლემური საკითხების გადაწყვეტის იმედი აქვს. მხარეები დღეს ტექნიკურ შეხვედრებს მართავენ. სალომე ქოქიაშვილი მუშაობს ჟენევაში. ამ წუთებში მიმდინარეობს ტექნიკური ხასიათის შეხვედრები, მოლაპარაკებები კი უკვე ხვალ გაიმართება. საინტერესოა შედეგიანი გამოდგება თუ არა ჟენევის მოლაპარაკებების 59 რაუნდი იმ ფაქტორების გათვალისწინებით, რომელიც მას წინ უძღოდა. პირველ რიგში ეს არის საქართველოსა და რუსეთის ფედერაციის საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრა, რომლის მთავარი თემაც ბუნებრივია იყო ჟენევის დისკუსია და ის საკითხები, რომლების გადაჭრაც ამ დრომდე ვერ ხერხდება ამ დისკუსიის და მოლაპარაკებების ფორმატში. გარდა ამისა, კიდევ ერთი სიახლე არის ამ რაუნდისთვის. 59 რაუნდში მოლაპარაკებების ფორმატის შექმნის დღიდან პირველად მიიღებს მონაწილეობას რუსეთის ფედერაციის სახელით ახალი წარმომადგენელი, ეს არის გრიგორი კარასინის შემცვლელი ანდრეი რუდენკო, სერგეი ლავროვის ახალი მოადგილე, რომელიც ჟენევაში ჯერჯერობით არ ჩამოსულა. ჩვენ დღის მეორე ნახევარში ველით მის გამოჩენას. წინასწარ რაიმეს თქმა რთულია, ნახოთ ახალი ხელმძღვანელი ალბათ ახალ დინამიკას შემოიტანს. ჩვენ ამის ნახავთ უშუალოდ შეხვედრის შემდგომ და უფრო ადვილი იქნება ამას შეხვედრის შემდგომ ლაპარაკით. დღის ეს რიგში რაც დგას საკმაოდ რთული საკითხები დგას, ასე რომ რაიმე გარღვევას ამ კონკრეტულ რაუნდზე შეიძლება არ კონდეს ადგილით, მაგრამ მნიშვნელოვანია რომ ზოგადად გადაიდგას ნაბიჯები, რომელმაც გრძელვადიანად ხელი უნდა შეუწყოს კონფლიქტის მშვიდობიან დარეგულირებას. საკითხთა ჩამონათვალი ტრადიციულად საკმაოდ ფართო და მწვავეა, გარდა იმ ტრადიციული საკითხებისა, რომლებიც გათვალისწინებული არის 6 პუნქტიანი შეთანხმებით და რომლებსაც ზოგადად ეფუძნება ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებების ფორმატი, ქართული მხარე რამოდენიმე საკითხს დააყენებს საკმაოდ მწვავედ მოლაპარაკებების 59 რაუნდის დღის წესრიგში. პირველ რიგში ეს არის ჩორჩანაში განვითარებული მოვლენები, ასევე გუგუტიანთ კარში მომხდარი უკანონო ბორდერიზაციის პროცესი. ამის გარდა მწვავედ იქნება ბუნებრივია დასმული ჰუმანიტარული საკითხები და პრობლემატიკა, მაგალითად ის რომ თვეზე მეტი არის ოძისთან გადმოსასვლელი ერთადერთი მთავარი არტერია, ასე ვთქვათ, საიდანაც მოქალაქეებს ქონათ მოძრაობის საშუალება არის ჩაკეტილი და ამ დრომდე ჯერჯერობით უცნობი არის როდის მოხდება მიმოსვლის აღდგენა. გარდა ამისა, საკითხთა ჩამონათვალში ასევე ტრადიციულად მწვავედ იდგება გალში ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების ჯგუფის შეხვედრების აღდგენა, რომლებიც უკვე წელიწად ნახევარზე მეტია აღარ გამართულა. ინციდენტების პრევენციის და რეაგირების მექანიზმი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი მთლიანად ჟენევის პროცესის, რომლის მთავარი დანიშნულებაც არის ინციდენტების პრევენცია და ადგილზე ვითარების შემსაუბრება პირველ რიგში თვითონ იქ ცხოვრები მოსახლეობისთვის, ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მექანიზმი და თავისთავად მისი სრულყოფილად ამოქმედება, მათ შორის გალის მიმართულებაზეც არის მნიშვნელოვანი ამოცანა, რომელსაც დავაყენებთ მანამ, სანამ ეს ამოცანა არ იქნება მიღწეული. ამ რაუნდისგან რა თქმა უნდა ჩვენი შედეგებს იმ პრობლემების მოგვარებას, რაც ოკუპირებულ ტერიტორიებზე გვაქვს, პირველ რიგში უმთავრესი პრობლემა, რაც ამ დროისთვის იქ ადგილზე მოსახლეობას აწუხებს, ეგრეთ წოდებული გადასასვლელების ჩაკეტვა. ოძისის მიმართულებით მთავარი გადასასვლელი რაც არის ჩაკეტილია, უკვე დიდი ხანია ჩაკეტილი იყო ასევე პერევის გადასასვლელი ქარწმალის სინაგურის და დღეს მდგომარეობით ქარწმალის სინაგურის გადასასვლელი გახსნილია, თუმცა იქ ადამიანთა რაოდენობა ბევრად უფრო ცოტაა ვიდრე ოძისის მიმართულებით, რომელიც ასე რომ ვთქვა მთავარი არტერია არის და საიდანაც ძირითადად გადაადგილდება ახალგორის და არა მარტო ახალგორის მოსახლეობა. ძალიან დიდ აქცენტს გავაკეთებთ ბუნებრივია იმ საკითხზე, რომელიც ეხება ტოლერების უფლებებს და დაბრუნებას. ასევე შევეხებით ისეთ პრობლემურ საკითხებს, რომელიც არის განათლების საკითხი, თავისუფალი გადაადგილების საკითხი და ასევე ზოგადად მივიხილავთ სიტუაციას აფხაზეთის რეგიონში. როგორც გითხარით, ამ წუთებში მიმდინარეობს ტექნიკური შეხვედრები, მოლაპარაკებები კი ხვალ გაიხსნება 59 რაუნდის ჩვენი მოლოდინით საკმაოდ მწვავე და დაძაბული იქნება იმ პრობლემებისა და თემების გათვალისწინებით, საკითხების გათვალისწინებით, რომლებიც ამ რაუნდის დღის წესრიგში დგას.
ეს სალომე ქოქიაშვილი იყო. ხელისუფლების პირველი პირები 2021 წელს წიგნის მსოფლიო დედაქალაქად თბილისის არჩევას უმნიშვნელოვანეს მოვლენად აფასებენ. საკითხზე დღეს დედაქალაქის მერმა, საგარეო საქმეთა და განათლების მინისტრებმა ვაკის მედიათეკაში ელაპარაკეს. ღონისძიებას მწერლები, ლიტერატორები და გამომცემლობების წარმომადგენლები დაესწრნენ. ბრიფინგზე ხაზი გაესვა, რომ მსოფლიოს არაერთი ქალაქი წლების განმავლობაში ცდილობდა ამ სტატუსის მოპოვებას. თბილისმა კი იუნესკოს ყურადღება და გადაწყვეტილება პირველივე წელს მიიღო. წიგნის მსოფლიო დედაქალაქს მთელი წლის განმავლობაში უამრავი ტურისტი სტუმრობს. უკვე არსებობს წინასწარი მონახაზი მრავალფეროვანი ღონისძიებების, რომელთაც თბილისი 2021 წელს წიგნის მსოფლიო დედაქალაქში ჩამოსულ სტუმრებს შესთავაზებს. პარლამენტში უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატების მოსმენა გრძელდება. იურიდიული კომიტეტის წინაშე დღეს სააპელაციო სასამართლოს მოქმედი მოსამართლე თამარ ზამბახიძე წარსდგა. დეპუტატების შეკითხვებით ძირითადად მოსამართლის საქმიანობასა და სასამართლო სისტემაში არსებულ მდგომარეობას ეხება. მაკა არჩევნიშვილს ვრთავთ პირდაპირ ეთერში პარლამენტიდან. მაკა, როგორ მიმდინარეობს პროცესი? პროცესი მშვიდ ვითარებაში მიმდინარეობს და უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატ თამარ ზამბახიძეს პასუხების გაცემა სხვადასხვა საკითხზე უწევს, მათ შორის შეკითხვები ისმება მიმდინარე სამართლებრივ თემებთან დაკავშირებითაც. კონკრეტულად შეკითხვები დაისვა პრეზიდენტის მიერ შეწყალების საკითხთან დაკავშირებითაც და მმართველი გუნდის დეპუტატებს ასევე თამარ ზამბახიძის მისამართით შეკითხვები ჰქონდათ პირადად მის საქმიანობასთან დაკავშირებითაც. იყვნენ ადამიანები, რომელსაც ჰქონდათ თქვენზე მაღალი შეფასება და თქვენ აღმოჩნდით ახლა ჩვენს წინაშე აქ დღეს და კანდიდატი ბრძანდებით და ის ადამიანები არ არიან. კოლეგიური ორგანო იღებს გადაწყვეტილებას ფარული კენჭისყრით. უსამართლობის განცდა გარკვეულწილად გააჩინა თუ არ გააჩინა? გამიჭირდება თქმა. როგორც იურისტს, როგორ მიგაჩნიათ მორატორიუმის გამოცხადება სიწყალებასთან დაკავშირებით, რამდენად კანონიერი და სამართლიანი? ჩვენი პრეზიდენტის კონკრეტულ მოქმედებას ვერ შევაფასებ, იმიტომ რომ ყველა შემთხვევაში პოლიტიკურ პოზიციაზე გადავა. უბრალოდ გეტყვით, რომ უფლების ნაწილში სამართლის თეორიიდან, დოქტრინიდან არ მახსენდება ასეთი პრეცედენტი, რომელიმე მორატორიუმი რომ გამოცხადებული იყოს. არ მახსენდება. პრეზიდენტმა კანონებზე ხელმოწერაზე მორატორიუმი რომ გამოაცხადოს და თქვას, რომ ის ამ უფლებას არ გამოიყენებს. აი ამას როგორ შეაფასებთ? შეიძლება ამ თემებს კონდეს გარკვეული საერთო წინაპირობები, მაგრამ ეს არ არის იდენტური ფუნქციები. ამ შემთხვევაში არ არის იდენტურად რეგლამენტირებული კონსტიტუციის ფარგლებში და კონსტიტუციის პრინციპების დაცვა არის ბუნებრივია. კი ბატონო, დიდი მადლობა. არავითარ შემთხვევაში არ გავაგრძელებო მოსამართლეობას, თუ შევხედე, რომ მე დამოუკიდებელი არ ვიყოს ბრძანე თქვენ, ხო? თქვენ ფიქრობთ, რომ ის ადამიანები, რომლებიც თქვენთან ერთად აი ამ 20-იანი სიის შემადგენლობაში არიან, ფიქრობთ, რომ ისინიც ამ პრინციპით სარგებლობენ და ხელმძღვანელობენ. ყველასთან ერთნაირი ინტენსივობით არ ვიცნობ, რომ ყველასთან მიმართებაში პასუხი მოგახსენოთ. ვიმედოვნებ, რომ ასეა. ახლა ასე ვთქვათ, რას კითხულობთ, ან რამდენად დიდი ადგილი აქვს მხატვრულ ლიტერატურას მეცხოველობაში? მაქვს ჩემი საყვარელი ნაწარმოები, მყავს ჩემი საყვარელი ავტორები. ნუ მაგალითად ახლა უპირობოდ პირველ ადგილზე ვიტყოდი თომას მანის ჯადოს ნურმთას, იმიტომ რომ იქ არსებული სექტემბრის და ნაფტას პოზიციების ჭიდილი ჩემთვის არის. ზოგადად ესე იგი ინტელექტუალური მწერლობა არის თქვენი ასე ვთქვათ. ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის. სტალინი რა მოვლენაა? რა ფიგურაა ის ჩვენი ერის და სახელმწიფოს ისტორიაში? მე მის მმართველობას მოვიხსენიებ როგორც ტოტალიტარულ რეჟიმს. მისი ძეგლის აღმართვაზე თქვენი პოზიცია იქნებოდა როგორც საქმის გამხილველ მოსამართლეს. ეს დაახლოებით იგივე იქნება ჰიტლერის ძეგლი, რომ აღმართონ გერმანიაში. მოქალაქის თვალით დანახული როგორი მოსამართლე იქნებთ? ობიექტური და სამართლიანი. რაც შეეხება საპარლამენტო ოპოზიციას, მათ კანდიდატის მისამართით შეკითხვები ძირითადად გახმაურებულ საკითხებთან დაკავშირებით დასვეს და ასევე მათ მიერ დასმული შეკითხვები შეეხებოდა სასამართლო სისტემაში არსებულ დამოუკიდებელ მდგომარეობას. საქართველოში არსებობს თუ არა შერჩევითი სამართალი და საქართველოში არსებობს თუ არა არაფორმალური მმართველობა. ჩემს მიერ მართლმსაჯულების განხორციელების კუთხით არანაირი პრობლემა ამ კუთხით მე არ შემქმნია. ანუ არაფორმალური მმართველობა ქვეყანაში არ არის. დამოუკიდებლად ვახორციელებ მართლმსაჯულებას. ბიძინა ივანიშვილის პირადი ადვოკატი შეიძლება იმ უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარედ მოგვევლინოს, სადაც თქვენც შეიძლება აღმოჩნდეთ. ხომ არ ხსნით ამას იმით, რომ მათ შორის ეს პარლამენტი იძულებულია ხოლმე მიიღოს ისეთი პოლიტიკური გაუმართლებელი და დაუსაბუთებელი გადაწყვეტილებები, როგორიც იყო მაგალითად ნიკა მელიასთვის იმუნიტეტის მოხსნა მისი ციხეში
გაწესების მიზნით. ვერ შევაფასებ კონკრეტულ საქმეს ბატონი კამელიასთან დაკავშირებით, ეს არის რეალური საქმე და ეთიკიდან გამომდინარე მე არანაირი შეფასების უფლებამოსილება არ მაქვს. პარლამენტის ყოფილმა თავმჯდომარემ სასამართლოს რო აფასებდა, თქვა რომ ცუდ საქმეს აკეთებდნენ და ეხლა აკეთებენ კარგ საქმებს. ეს ჰიპოთეტურად თქვენსკენაც მოემართება, იმიტომ რომ თქვენც იმ პერიოდის მოსამართლე იყავით. ეთანხმებით ამ ფრაზას, რომ ცუდი იყავით და ახლა კარგი გახდით? დიდი პატივისცემა ბატონი ირაკლის მიმართ მახსოვს ეს ფრაზა, მაგრამ მე ვერ დავეთანხმები, იმიტომ რომ მე რაც ვიყავი მაშინ, ის ვარ ახლა, მაქვს მეტი კონსტიტუციური გარანტიები ინსტიტუციური დამოუკიდებლობისთვის, მაგრამ ინდივიდუალური დამოუკიდებლობა რაც მქონდა მაშინ, მაქვს დღეს. თქვენ ფიქრობთ, რომ ყველაზე საუკეთესო კანდიდატები იქნენ შერჩეული იუსტიციის უმაღლეს საბჭოში და სწორედ ეს კანდიდატები არიან იმდენი განაცხადიდან აქამდე დღეს განხილვამდე მოსული, რომლებიც ყველაზე საუკეთესონი იყვნენ? აბსოლუტურად არაეთიკური იქნება ამ კითხვაზე ჩემი პასუხი. მე პატივისცემა შემიძლია დავაფიქსირო როგორც ამ 20 კანდიდატის მიმართ, ასევე ამ 20-ში შეიძლება ვერ მოხვდნენ ისეთი ღირსეული კანდიდატები, რომელსაც მე ასევე ძალიან დიდ პატივს ვცემ და მრავალწლიანი პროფესიული დამოკიდებულება მაქვს. დილით დაწყებული კომიტეტის ხდომა, სადაც უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატს უსმენენ ამ წუთებში ისევ გრძელდება და თამარ ზამბაღიძე სწორედ ამ წუთებში პასუხობს არასამთავრობო სექტორის შეკითხვებს. მადლობა პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში მაკა არჩევნიშვილი გვერდთვებოდა. უზენაეს სასამართლოს მოსამართლეობის შერჩევის პროცესთან დაკავშირებით საქართველოს სახალხო დამცველი სპეციალურ ანგარიშს აქვეყნებს. ომბუდსმენის აპარატის მიერ გამოქვეყნებულ ინფორმაციაში აღნიშნულია, პროცესმა ვერ შეძლო ობიექტური დამკვირვებლის დარწმუნება იმაში, რომ საქართველოს პარლამენტს საბოლოოდ ყველაზე კომპეტენტური და კეთილსინდისიერი კანდიდატები წარედგინა. ანგარიშის ამ ნაწილზე შეფასებები გაკეთდა პარლამენტში ოპოზიცია. დამატებით საკანონმდებლო ცვლილებებში გამოსავალს პრობლემიდან ვერ ხედავს. უმრავლესობა კი ომბუდსმენის რეკომენდაციების გაცნობის შემდეგ დამატებით ცვლილებებს არ გამორიცხავს. ის კანონმდებლობა, რომელიც მიღებული იქნა 1 მაისს, ვერ ახდენს პროცესის იმგვარად, ესე ვთქვათ, ბოლომდე პრევენციას გარკვეული უფლება-დარღვევების, იკვეთება ის, რომ ფარული კენჭისყრა, რომელიც ერთ-ერთი მთავარი პრობლემაა დღევანდელი საკანონმდებლო რეგულაციის, იწვევს იმის შესაძლებლობას, რომ გარკვეული გარიგების საფრთხეები არსებობს, ასევე ჩვენ გამოვკვეთეთ ის, რომ ინტერესთა კონფლიქტის მრავალი შემთხვევა იყო, როგორც ამას ოდირის ანგარიში ამბობს, ასე რომ ამ ყველანაირი ანალიზის შემდგომ ჩვენი რეკომენდაცია ამ შემთხვევაში სახელმწიფოს აპარატის საქართველოს პარლამენტის მიმართ არის ის, რომ შესაბამისი საკანონმდებლო ცვლილებები განხორციელდეს, რათა პრაქტიკულად და პრაქტიკაში არსებული პრობლემები აღმოიფხვრას. აბსოლუტურად ყველა ცვლილება საერთო სასამართლოების შესახებ კანონში, რაც აქამდე ვიხილეთ, იყო სრულიად ფასადური, იმიტომ რომ ის არ ცვლის ყველაზე მთავარს და ეს არის ჩილნჩალაძე მულუსვიძის კლანის ბატონობა სასამართლო ხელისუფლებაში, რომელიც თავისთავად სრულ მორჩილებაშია ივანიშვილის მიმართ. ასე რომ მორიგი ფასადური ცვლილებების განხორციელება, თუ ეს გადაწყვიტა პარლამენტი, იქნება სრულიად ფუჭი, თუ არ შეიცვალა მთავარი, თუ არ მოხდა სრული რესტრუქტურიზაცია იუსტიციის უმაღლეს საბჭოსი. ამ ეტაპზე დავასრულეთ მუშაობა იმდენად მნიშვნელოვან საკითხებზე, რაც ძალიან დიდი ხნის მანძილზე იყო უთანხმოების საგანი და საბოლოოდ ყველა მონაწილე, მათ შორის ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები, რომელიც სამართლის რეფორმის ამ კონკრეტულ ჯგუფში შედიოდნენ, ყველა იწონებს და დადებითად აფასებს იმ რეფორმას, რომელიც საქართველოში ჩატარდა კონკრეტულად სასამართლოსთან და მართლმსაჯულებასთან მიმართებაში. ჩვენ ძალიან მაღალ შეფასებას ვაძლევთ ყოველთვის საქართველოს სახალხო დამცველს და მის რეკომენდაციებს, განჩენი კონკრეტულ რეკომენდაციებს კონკრეტულად განვიხილავთ და შესაბამის შეფასებას ვიწყებთ. საქართველოს გენერალური პროკურორის უმაღლესი იურიდიული განათლების დიპლომი პოლიტიკური შეფასებების თემაა. პარტია ევროპულ საქართველოში აცხადებენ, რომ იუსტიციის მინისტრის შემდეგ კითხვის ნიშნის ქვეშ დგება მოქმედი გენერალური პროკურორის იურიდიული განათლების საკითხი, რომელიც ახლა ამჟამად უზენაეს სასამართლოს უვადო მოსამართლეობის კანდიდატიც არის. ოთარ კახიძე მმართველ გუნდს არაპროფესიონალურ მართვაში ადანაშაულებს. ოპოზიციის ბრალდებებს პოლიტიკური განცხადებით გამოეხმაურა დღეს საქართველოს იუსტიციის მინისტრი თეა წულუკიანი ოთარ კახიძე სტრასბურგში. მანო მერაბიშვილის საქმეზე წაგებულ პროცესს ახსენებს. შალვა თადუმაძეს უმაღლესი იურიდიული განათლების დიპლომის საკითხი საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს შეისწავლა. ორგანიზაციაში აცხადებენ, რომ დგინდება შეუსაბამობა. კონკრეტულად თადუმაძის დიპლომში მითითებულია, რომ მან უმაღლეს სასწავლებელში 1993 წელს ჩააბარა, მაშინ როდესაც ინსტიტუტი ოფიციალურად 94 წელს დაფუძნდა. სწავლის დასრულების თარიღად თადუმაძე 1999 წელს ასახელებს, დიპლომში კი მითითებულია 1998 წელი. შეუსაბამობასთან დაკავშირებით საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მოითხოვს, რომ ეს საკითხი კომპეტენტურმა უწყებებმა შეისწავლა.
ავიღეთ ამ შემთხვევაში დიპლომისში მითითებული წლები, სადაც მითითებულია 93-98 წლები. შემდგომ მივიღეთ ინფორმაცია, გამოვითხოვეთ ინფორმაცია შესაბამისი სახელმწიფო ინსტიტუტისგან და მივიღეთ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ 94 წელს აქვს ამ ინსტიტუციას მიღებული შესაბამისი ლიცენზია. მის კვალიფიკაციას ეჭქვეშ არ ვაყენებ, ჩვენ კითხვის ნიშნები გვაქვს ანგარიში დასმული იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენად შესაბამება ის იმ მოთხოვნებს, რომელიც კანონმდებლობით არის დადგენილი. ქართულ მოუწნებამ ერთხელ უკვე დემონსტრაციულად გააკეთა, ხო ეს როცა ყოველთვის ცნობილი იყო, რომ ქალტონი წულუკიანი არ იყო იურისტი და მიუხედავად ამისა გენერალური პროკურორად დანიშნეს. კანონი დაარღვიეს მაშინ პირდაპირ. ამიტომ ეს მათი ხელწერაა, ასე ვთქვათ. თუმცა ბატონ თადუმაძესთან ეს საკითხიც გაიკვევა, ხვალ და სხვა საკითხები. მე კი ასე ვიტყოდი, შენ ისეთი დიდი იურისტი ხარ, დიდი დიპლომით ოთარ, რომ ვანო მერაბიშვილის საქმეზე პირწმინდად დამარცხდით ჩემს წინააღმდეგ სტრასბურგში და იმედად ის გადაგრჩა. საკნიდან გაიყვანესო. ამ ეპიზოდს გაეპოტინები, იმას მაინც ვერ იძახი გაიყვანეს და ცემესო, ან და გაიყვანეს და აწამესო, ან კიდევ გაიყვანეს და ცოცხით შეურაცხყვესო და ეს გწყინს, მაგრამ ვერ იტყვი და რა სიზამ. უცნაური თუა, თუ კითხვები არსებობს, პირველ რიგში პირობას გაძლევთ ხვალ ჩვენ დავსვათ ამ კითხვებს და გავერკვევით დეტალებში რა შეა სინამდვილეში საქმე. საპარლამენტო კომიტეტებში საქართველოს 2020 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტს განიხილავენ დოკუმენტი ფინანსთა მინისტრის მოადგილემ აგრარული კომიტეტის წევრებს წარუდგინდა, თუმცა პროექტს კომიტეტმა კენჭი არ უყარა. მიზეზი ოთარ დანელიამ განმარტა. აგრარულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარისთვის მიუღებელია რიგ მიმართულებებზე დაფინანსების შემცირება. დანელიას აქვს კონკრეტული შენიშვნები. კომიტეტის თავმჯდომარე მინისტრის მოადგილეს მთავრობასთან კონსულტაციები და ბიუჯეტის პროექტში სოფლის მეურნეობის მიმართულებით ციფრების გაზრდა მოსთხოვა. 4 მილიონით ვამცირებთ ზოგადად სოფლის მეურნეობის განვითარების პროგრამას, ასევე შემცირებული არის სურსათმშენებლობის მცენარეთა დაცვის და ეპიზოდური კეთილმესაიმედოების მიმართულებით სახსრები. ჩვენ გვაქვს შემცირებული ვეტერინარული პრეპარატების სახელმწიფო კონტროლი და მონიტორინგი. ერთიანი აგროპროექტის ნაწილში მოთხოვნილი იყო 265 მილიონი და მხოლოდ 129 მილიონზე შეჯერდით. მოსავლის ამღები ტექნიკის თანადაფინანსების პროგრამა, რომელშიც 5 მილიონი ლარია გამოყოფილი 35 მილიონი მოთხოვნილის ნაცვლად. ანუ ეს არის მთელი რიგი საკითხები, რის გამო ჩვენ დღეს ვერ დავაყენებთ აღნიშნულ ბიუჯეტს კენჭისყრაზე. მე მოგმართავთ ხოვნით, რომ გადახედოთ ამ ციფრებს, გაიაროთ კონსულტაცია მთავრობაში. სოფლის მეურნეობის სამინისტროს ფარგლებში საკმაოდ დიდი თანხაა გათვალისწინებული, მათი ეფექტურად ხარჯვის შემთხვევაში შედეგები გვექნება კიდევ უფრო კარგი, ვიდრე წინა წლებში ჰქონდა. შესაბამისად, აქ დიდი ცვლილებებს მე არ ველოდები, უბრალოდ იმის რესურსი არ არის, რომ სხვა მიმართულებებს მოაგდეს ფული და ამ მიმართულებაში გადმოვიდეს. თუ შეჯერდება პარლამენტი იმაზე, რომ რომელი მიმართულებით იქნება შესაძლებელი თანხების შემცირება, ეს იქნება პენსიების მიმართულებით, განათლების მიმართულებით, ინფრასტრუქტურის, მაშინ რა თქმა უნდა შიდა გადანაწილება შესაძლებელია, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ეს არის ყველაზე სამართლიანი გადანაწილება. მომავალი წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტის განხილვა ხმაურში გადაიზარდა კომიტეტების გაერთიანებულ სხდომაზე. ერთმანეთს თავდაპირველად ოპოზიციისა და მართველი გუნდის წარმომადგენლები დაუპირისპირდნენ, მოგვიანებით კი კამათში დამოუკიდებელი დეპუტატი ლევან გოგიჩაიშვილი ჩაერთო. მინისტრის მოადგილე. ადგილი არ არის, სად უნდა აშენოს საბურთალოზე მითხრას. ვისი ბრალია ადგილი რო არის? ვისი ბრალია და მთავრობის ბრალია და იმ ხალხის ბრალია, ვინც უპასუხისმგებლოდ უთდება და ვისი ბრალია, როცა იყოს რა ვისი ბრალია? გავიგერო იმის ბრალია, მაგრამ ჩვენ რო ვართ და ჩვენ მეგევრები ჩვენი მთავრობიდან ამოვიღეთ მეთქი საინვესტიციო იმიდან შეიძლება ჩვენ კულტურის ინსტიტუტის ტერიტორიას ჩვენ აღარ ახარ უმრავლესობაში ჩვენ ერთად მოვედით ამ ხელისუფლებაში და გამოგლეჯილი გვაქვს ეგეთი ობიექტები და მოედნები და გამოგლეჯილი მაგრამ მე ნამდვილად გამოგლეჯილი ვარ და ყველაზე მეტად წინააღმდეგობას როცა უმრავლესობაში ვიყავი ზუსტად ჩვენი მთავრობის წევრებისგან ვაწყდებოდი და არ მივიღებ ამ შენიშვნას კი არ გეუბნები ერთად ვაკეთებ ამოღებული საბურთალოს სივრცეში 3 წელია შენგან ვისმენ ამ ლაპარაკს, რომ უნდა შეიქმნას პროგრამა. რა ვერ შექმნით ეს პროგრამა? 3 წელია შენგან ვისმენ ერთი და იგივეს თუ იმიტომ რომ ინტერესებს ვიცავ და ვერ გავარღვია ამ კედელი. მე ვიცი რომ უნდა გაკეთდეს და შენ რა ვერ გააკეთე მე აქამდე თუ ვიცი. არ არის ეგრე მარტივი. იმიტომ არ აკეთებ, არ გეწყინოს ეხლა რა. ძალიან მთხოვნ. და შენგან გასხოვებით მე დავიბრუნე რამოდენიმე ჰექტარი საბურთალოზე იმას სივრცეში. ეხლა მინდა რომ აღარ აშენდეს კორპუსი და მინდა აშენდეს რამე ცუცვა ამბობს? არა.
საქართველოს მთავრობამ ბიზნესთან სექტორული შეხვედრები დაიწყო. პრემიერ-მინისტრი დღეს ტურიზმის სექტორის წარმომადგენლებს შეხვდა, საუბარი შეეხო დარგში არსებულ პრობლემებსა და მათი გადაჭრის შესაძლებლობებს. პრემიერის თქმით, უნდა შეიქმნას ახალი ტურისტული პროდუქტები, მოხდეს ბაზრების დივერსიფიცირება. ინფრასტრუქტურის მოწესრიგებისა და კადრების მომზადების აუცილებლობაზე ლაპარაკობენ ტურისტული კომპანიების წარმომადგენლები. მთავრობის მეთაურის განცხადებით, მომავალი წლის ბიუჯეტში ტურიზმის სექტორის მხარდასაჭერად დაგეგმილია 115 მილიონი ლარის გამოყოფა. მისივე ინფორმაციით, რუსეთიდან სატრანზიტო ფრენების სუბსიდირება აღარ იგეგმება. 21 ივნისის მოვლენებზე დაკავებული ლევან ჯიქური 2000 ლარიანი გირაოთი პატიმრობიდან გათავისუფლდა. ლევან ჯიქურისთვის გირაოს შეფარდების შუამდგომლობა ადვოკატმა დააყენა. შუამდგომლობას ბრალდების მხარეც დაეთანხმა. სასამართლოს გადაწყვეტილებამდე ბრალდების მხარემ წარადგინა სამედიცინო ექსპერტიზის დასკვნა, რომლის მიხედვითაც ჯიქურს ჯანმრთელობის გარკვეული პრობლემა აქვს და საჭიროებს სამედიცინო დახმარებას. სასამართლოზე ლევან ჯიქურმა უარყო ჯგუფურ ძალადობაში მონაწილეობა, თუმცა დაადასტურა, რომ იმყოფებოდა აქციაზე და ხელში ეჭირა პოლიციის აღჭურვილობა, კონკრეტულად კი ფარი. ლევან ჯიქურმა და მისმა ადვოკატმა ალექსანდრე ზუბიაშვილმა ბრალდების მხარის ყველა მტკიცებულება უდაოდ ცნეს. დღევანდელ სხდომაზე ერთ-ერთმა ბრალდებულმა ბესიკ თამლიანმა განაცხადა, რომ ის უკვე 9 დღეა შიმშილობს და შიმშილობა შეწყვეტს, თუ ბრალდებულ ლევან ჯიქურის მიმართ არასაპატიმრო ღონისძიება იქნებოდა გამოყენებული. შესავალი სიტყვით გაგრძელდა ირაკლი ოქრუაშვილის ბრალდების საქმის განხილვა სასამართლოში. ჯგუფური ძალადობის ორგანიზებასა და მონაწილეობაში ბრალდებული პარტია გამარჯვებული საქართველოს ლიდერი და თავდაცვის ყოფილი მინისტრი ირაკლი ოქრუაშვილი წინა სხდომების მსგავსად დღევანდელ პროცესს დასწრებია. ირაკლი ოქრუაშვილი აცხადებს, რომ პოლიტიკური ნიშნით არის დაკავებული და ვიდრე მის მიმართ საპატიმრო ღონისძიებაა გამოყენებული, ის სასამართლო განხილვებში მონაწილეობას არ მიიღებს. დღევანდელ სხდომაზე ადვოკატმა და საქმის პროკურორებმა წარადგინეს შესავალი სიტყვა, სადაც ყურადღება გაამახვილეს საკუთარ არგუმენტებზე. თბილისის საქალაქო სასამართლოში 21 ივნისის მოვლენების საქმეზე ბრალდებული 4 პირის მორის მაჩალიკაშვილის, ბეჟან ლორთქიფანიძის, ილია მემანიშვილისა და გოგი ქურდოვანიძის პროცესიც გაიმართა. პროცესზე მხარეებს შესავალი სიტყვა უნდა წარმოეთქვათ, თუმცა საკუთარი პოზიციის დაფიქსირება მხოლოდ დაცვის მხარის ნაწილმა მოასწრო. მიზეზი პროკურორის შუამდგომლობა გახდა, რომელმაც სხდომის გადადება პარალელურად ჩანიშნული სხვა პროცესის გამო მოითხოვა. მოსამართლემ პროცესი 15 ოქტომბრისთვის გადადო. რაც შეეხება მხარეთა პოზიციებს, დაცვის მხარე აცხადებს, რომ საქმეში ბრალდებულ პირთა წინააღმდეგ მტკიცებულებები არ არსებობს, ბრალდების მხარე კი საპირისპირო პოზიციაზეა. თბილისის საქალაქო სამართლომ გამარჯვებული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი გურამ ჩალაგაშვილი სამართალ დამღვევად ცნოდა 700 ლარით დააჯარიმა. სასამართლო პროცესზე ბრალდების მხარემ მტკიცებულებად პოლიციის სამხრე კამერით გადაღებული ვიდეო ჩანაწერი წარადგინა. გურამ ჩალაგაშვილი გადაწყვეტილებას არ ეთანხმება. შინაგან საქმეთა სამინისტრომ პარტია გამარჯვებული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი გურამ ჩალაგაშვილი წვრილმანი ხულიგნობის ფაქტზე 1 ოქტომბერს დააკავა. სიცრუეში ადანაშაულებს უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატ მაია ვაჩაძეს მამუკა ხაზარაძეს ყოფილი ბიზნეს პარტნიორის რამაზ ახვლედიანის ადვოკატი. უფლებადამცველის განცხადებით, ლისის ტბის საქმესთან დაკავშირებით მოსამართლე მაია ვაჩაძის გადაწყვეტილებას ევროსასამართლოში გაასაჩივრებენ. კაიკაციშვილის განცხადებით, მოსამართლე მაია ვაჩაძის მიერ მიღებული სამართლებრივი დასკვნები გაუმართლებელია და დასაგმობია, რადგან მან მთლიანად გაამართლა მიხეილ სააკაშვილი და მისი მთავრობის პირობებში სისტემური დანაშაულის არსებობა გამორიცხა. ადვოკატის თქმით, უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატმა 7 ოქტომბერს პარლამენტის წინაშე ლისის ტბის საქმესთან დაკავშირებით უცრუა, როდესაც მან თავის გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით მიზეზად საქმის ხანდაზმულობა დაასახელა. მთავრობის წევრებს რეაგირებისკენ მოუწოდებენ კომპანია ჯაბა კრედიტის მიერ დაზარალებული კრედიტორთა ასოციაციის წევრები. დაზარალებული კრედიტორები ხელისუფლების წევრებს საჯაროდ მიმართავენ. ისინი შეფესო ჯაბა კრედიტის დირექტორისა და იმ პირების პასუხისგებაში მიცემას მოითხოვენ, რომლებიც კომპანიის მაქინაციურ ქმედებებში მონაწილეობდნენ. კრედიტორები სახალხო დამცველსა და პარლამენტის წევრებს საქმით დაინტერესებისკენ მოუწოდებენ. მათი თქმით, საქმეში იკვეთება თაღლითობა და სხვისი კუთვნილი დიდი ოდენობით თანხის დაუფლება. ცალსახად ნათლად განუმარტავდით.
9 ოქტომბერს ჯანსუღ კახიძის სახელობის თბილისის მუსიკალურ-კულტურული ცენტრი 27 საერთაშორისო მუსიკალური ფესტივალის შემოდგომის თბილისის ფარგლებში ცნობილი ჩინელი პიანისტის ჰაოიო ჟანგისა და თბილისის სიმფონიური ორკესტრის ერთობლივ კონცერტს უმასპინძლებს. კონცერტს მაესტრო ვახტანგ კახიძე უდირიჟორებს შესრულდება რახმანინოვის მესამე საფორტეპიანო კონცერტი და მეორე სიმფონია. საქართველოში პირველად ვარ და მინდა აღვნიშნო, რომ თბილისი ძალიან ლამაზი ქალაქია. აღფრთოვანებული ვარ გარემოთი და მოხიბლული კულტურითა და ისტორიით. საკონცერტო მზადება ძალიან კარგად მიმდინარეობს და მინდა ვთქვა, რომ ქართველ მსმენელს სიურპრიზებიც ელოდება. ძალიან დიდი ინტერესი ამ კონცერტის მიმართ. პროგრამაც ხელს გვიწყობს, იმიტომ რომ მთლიანად რახმანინოვის მუსიკას ვასრულებთ. ის შეასრულებს მესამე კონცერტს. და მეორე განყოფილებას შევასრულებთ მეორე სიმფონიას, რომელიც არის ესეთი მონუმენტი, შედევრი ჩემის აზრით. რა თემებზე იქნება საუბარი გადაცემაში ბიზნეს პარტნიორი ამას მისი წამყვანი ნიკა მუკბანიანი გვეტყვის, რომელიც პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდა. ნიკა, მოგესალმები და გისმენთ. ვასილ, გამარჯობა. ბიზნეს პარტნიორის მთავარი თემა დღეს მთავრობის მიერ დაგეგმილი და უკვე შემდგარი შეხვედრებია, როგორც ისიც პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია დღეს ტურისტული სექტორის წარმომადგენლებს შეხვდა და მათთან ერთად იმსჯელა იმ გამოწვევებზე, რაც დღეს ამ სექტორში არსებობს. ამ შეხვედრის ერთ-ერთი მონაწილისგან გავიგებთ, რა საკითხები დააყენეს ამ შეხვედრაზე ტურისტული სფეროს წარმომადგენლებმა და რა პასუხი მიიღეს მათ გიორგი გახარიასგან. რაც შეეხება მეორე შეხვედრას, ის ამ კვირაშია დაგეგმილი პრემიერ-მინისტრის დავალებით ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებს ეკონომიკის მინისტრი ნათია თურნავა უნდა შეხვდეს. დღეს ჩვენ სტუდიაში ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები გვეყოლება და სწორედ მათგან გავიგებთ, რა პრობლემებით აპირებენ ისინი მისვლას ნათია თურნავასგან და რა არის ის მთავარი საკითხები, რაც დღეს ბიზნეს ქვეყანაში აწუხებს. რამდენიმე წამში ვართ ეთერში, ასე რომ დარჩით საქართველოს პირველ არხზე და უყურეთ ბიზნეს პარტნიორს. მადლობა ველოდებით ბიზნეს პარტნიორს. ახალი ამბების სურდოთ თარგმანს ქსენია მოსიკაშვილი უძღვებოდა. ყველა სიახლეს ვრცლად და 7 ენაზე გაიცანით ერთი ტივი ჯიზები. მომეთ 18 საათზე კი დღეს ამით დასრულებულია. მადლობთ რომ გვიყურებთ.